პროფესიის იყო ბალზაკი? აუ არა. ბალზაკი წერალი იყო. გერგერ ბეშილვანდელი არ ვიცი. არ მახსოვს. ბალზაკი მხატვარი იყო როგორც ის. წერალი იყო. წერალი? ოსაში კითხები არის? აა მე თქვა პოლიტიკური იქნებოდა, იმიტომ რომ აქციაზე მიდიოდი და რა ერქვა ბალზაკს? არ მახსოვს. არა. ონორე დე ბალზაკი. არა, სამწუხაროდ. ბალზაკი ვიცი, ბარი ვიცი, მაგრამ სახელი დამავიწყდა. რა ერქვა? ერნესტ? ონორე დე ბალზაკი. ონორე დე ბალზაკი. რა ეწოდება რომანების სერიას, რომელიც ონორე დე ბალზაკმა დაწერა? სერია. ვაიმე, აღარ მახსოვს. ბალზაკზე ძალიან იმათ არ ვიცი. არ ვიცი. არ მახსოვს. ადამიანური კომედია. არ ვარ ამ სფეროს ჩახედული. შაგრენის ყავი ვიცი მაგალითად. რა ასაკის ქალბატონებს უწოდებენ ბალზაკის ასაკის ქალებს? ახალგაზრდებ გადაცილებულებს უკვე. 35 40-მდე ვა, აი ესე. 40-ს გადაცილებულებს რა. 40 წლის ქალბატონებს. ვინ დაწერა რომანი შაგრენის ტყავი? ბალზაკმა. ბალზაკმა. შაგრენის ტყავი. ვაიმე გავიჭედა. ფრანგი მწერალი ონორე დე ბალზაკი ევროპაში რეალიზმის ფუძემდებლად ითვლება. მას სიცოცხლეშივე მოიპოვა მე-19 საუკუნის უდიდესი პროზაიკოსის სახელი. როცა ლიტერატურული მოღვაწეობა დაიწყო, ფრანგულ ლიტერატურაში რომანტიზმი მეფობდა. ბალზაკმა კი თავის ნაწარმოებებში მთავარი გმირი ბურჟუაზიული საზოგადოებით ჩაანაცვლა. 1831 წელს მან მრავალტომეული შექმნა დაიწყო, რომელსაც ადამიანური კომედია უწოდა. იმ დროინდელ ფრანგულ საზოგადოებაში არ დარჩენილა მეტნაკლებად საინტერესო თემა, რომელსაც ბალზაკი არ შეხებია. პარიზული ცხოვრება, არისტოკრატია, ვაჭრები, სახელმწიფო სტრუქტურა, სოფელი, სამღვდელოება, ოჯახი, არმია. წიგნზე, რომელიც მე-19 საუკუნის საფრანგეთის მხატვრული ისტორიაა, ბალზაკი სიცოცხლის ბოლომდე მუშაობდა. ადამიანური კომედია ისეთ ცნობილ რომანებს აერთიანებს, როგორიცაა გობსეკი, შაგრენის ტყავი, მამა გორიო და მრავალი სხვა. ბალზაკის ნაწარმოებებში ქალთა სახეებს განსაკუთრებული ადგილი უჭირავს. ინტუიციურ ლოგიკური ალგოთი ბალზაკმა ისინი ისეთი საოცარი სიზუსტით აღწერა, რომ 30 წელს გადაცილებულ ქალბატონებს დღესაც ბალზაკის ასაკის ქალებს უწოდებენ. ბალზაკი არდახული შრომის მოყვარეობით გამოირჩეოდა. ცნობილია, რომ საწერ-მაგიდასთან დღეში 15-16 საათს ატარებდა და ყოველწლიურად 6-7 წიგნს აქვეყნებდა. ბალზაკის ნაწარმოებებმა დიკენსის, დოსტოევსკის, ზოლას, ფოლკნერისა და სხვა უდიდესი მწერლების შემოქმედებაზე გავლენა მოახდინა.